Çünkü devletin stüdyolarında da batıcıot stüdyası, politologi ramesa paralizir ama tanırtı da Suisse obrept, nasmaz rabaşı bir dinare prosesse, egrit sade bile arçevne bir şedege bize, da sa interesuar ra nikne bas sabolo şedegi, romelit sa kalas va intereseps, moge salme vit, didi madlobar o çünkü tanırtı da hard, modit pirda pirda vit skot kit kitam, xvali nikne ba, gamar jo polis gamovlena, kai kopa nacionalori madrao ba. Ragayı kopa. Nasional olur. Agar arsebobs aseti politikur olsa patona. Ну, ошон тхойс салапаракот. Со партиебис донезе ари, ки. 50000 ари, хо? Та регистрируется. Та регистрируется, патона. Да, эк хо 2%-амде ари. Тахлоебит. Ama rahatsız olabilirim. Esari samom çeveli, vins harcucer sam partiye. Partiye sam romeli meskiyer, am kliyen odası partiye. Tan amom çeveli romeli sahilden aruna gamusurluk oldu mu, cidarik oldu? Ne? Zalt kompüteri çetzlo, mispitsema. Bu esmiş rol tuluya prognozire ba, magram aynı finum pro meta da çuena zala, mondome ba motivasya, visa oksmeti şansı. Meli ya kabe işle romeli. Ola peri, çamu tuvaleti misgardlar alt. Tavarı ya. Rarim tavarı. Visak meti saksırabı. Dem kardacı. Saksırabı işte saksı olası meti es. Natsımız rabaşı gelse gibi ya. Kezdereşveliz planks. Anut kuyunuz inestar metgalıp tıkabı işiniz. Kamar cüvbas. Tuki ek mekanizme bir muşavuz. Arga mı vuruyuz xavi. İm asru mi muşavuz. Tuşeli bayitukas parti olmadı mı kala kevbrivma mekanizma da. Sağaşvili'nin faktörü mü? Ham brzola modi sanam şedege bir dayıde badar nurat kumunda şedege bir sinasar metkale ba umma duru sakmıyo eksperte bir yapıp tkome. Sa interesu var rag vachvena im kola perma ratsun ahet mteli es procesi çıra noembriden rodisat pirvola Sağaşvili'nin biblioteka şikamo vidne da tko esu arçevne bimunda çatardes rag vichvena am procesma dgevandel dgemde. Bebruşet som albat. Gerçekten ona çatarı bulduk o imiti elektronulat. Parti evi kodakri lobit çöz, maksak etkibize kadar çıkıdı bu da akat. Elektronulma, kamu avlı, ay izrasmı ekhlaptı kuyru da registre de orumuz da ati. Elektronulli rüvar kopil o şeyli bağırtı kutsodun o da esritsu. Ya. Kamu avlı da materyaluri potensiyali. Kaugebrobe bir gaçina, kentçis kraşı. Da urtiyer damo ki de bule ba parti isli. Mağaza ara ala parak. Eg ho. Es ra diagnozi ya, o deset adam yani bir asse arçevin sakme sertman. Ugnori de deli bolduşi şeurat kopist oynatar var bu. İntelektüel ürüşet son ve tüteli para diyor. Partiya romeltanats ginda ro shen tsardge rogorc lideri im partiya sasdgshi ro agdeb magito ikitskhet tken gaiqopa to arao imto ro iseti sitqokazmuli tekstebi nakhet ro წესით ეს ადამიანები ერთმანეთს აღარ უნდა შეხვდნენ. Არა მხოლოდ ტექსტები, ფარული ჩანაწერებიც კი ვიხილეთ საბოლოო ჯამში ამ პროცესში, რომ თურმე ვანობერაბიშვილს კიდევ ჰქონია ამის რესურსი. ხო და პრაქტიკულად ორივე მხარე იმუშავა იმაზე, რომ დაიშალოს პარტია. Რა ფაქტორია სააკაშვილი ახლა ამ პარტიისთვის, ორივე გუნდისთვის? ყველაფერი ხო მის გადასარჩენად დაიწყო. Ну, ერთმა უკმაყოფილო მხარემ, რომ ეს გმელია საკმარის არაკეთებს მის შესწვის, წამოიწყო ეს აჯანყება. Რეალურად რას წარმოადგენს მიშა ამ გუნდებისთვის? საერთოდ არის მისი საჭიროება, თუ ესე უნდა იყოს გამოკიდებული დროშასავით? ხო. Droşa rotsa karşıya çocuk imanı autsile bile xorar ruga astoru. Ama bir de marat uçup tıra droşa mara droşa sadece o. Zaten bir de maskaus mukardam çeri. Tabi sen mukardam çeri kavda. Makram magasum mukardam çeri sıradan o bari zaman sota. Zaliyen sota. Hak sahinte resuaris sertirap. Eysa da miyane bi.
რამდენადაც თქვენ ამ განცხადებებიდან შეგიძლიათ პროგნოზი გააკეთოთ, ვინც დარეგისტრირდა და ვინც მივიდა. Არიან ადამიანები, რომლებიც მიხელ სააკაშვილს უჭერენ მხარს, თუ უკვე ამ ორ კლანს შორის ბრძოლა რაც მიდის, კონკრეტული მხარეების მობილიზებული მხარდამჭერები არიან? აქ სააკაშვილის წილი რა არის? თუ იქნებოდა ანან, ხო? ალბათ ორივე, იმიტომ რომ ეს მხარეებს იზრუნებენ თავიანთი მომხრეების ჩასმაზე. Და მე კიდე დაიწყება პრობლემა, რომ ეს რეგისტრაციიდან ამოყარეს და ვინ ამოყარეს, მოკლედ ხვალიდან კიდე სხვა ნაწილებს ნახავთ ამ იმისა. მაგრამ მე მგონი ნა ესეც მხარდამჭერებიც იქ მიშას მხარდამჭერებიც იყვნენ, ოღონდ მე უფრო მეც ველოდი. აი სხვა პროცესებს ნახავთ, მაინტერესებს აი ეს თემაც რო განვავრცოთ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ერთხელ ეს პროცესი როგორ გაიყო ორად ნაციონალური მოძრაობა და დეპუტატების უმრავლესობა წაიყვანა ბოკერიამ, ხო? ამ შემთხვევაში რა იქნება სხვა პროცესი? ერთის მხრივ მელიამ ისაც დაანონსა საკადრო წმენდა თუ ის მოიგებს, პრინციპში ხაბეიშვილს ასე ერთი რამ არ უთქვამს, მაგრამ იგივეს გააკეთებს. საინტერესოა ეს დეპუტატები რა მხარეს წავლენ და რა ტიპის მოლაპარაკებები შედგება მათთან? არსებული დეპუტაცია არ მგონია რომ რაიმის გადამწყვეტი აღმოჩნდეს. თან ჩვენ ხედავთ რომ ნელ-ნელა უფრო ხშირად ისმის ძალისმიერი თემა. კი. რევოლუცია ძალისმიერ რაღაც პროცესებზე დაყრდნობით, რაც ხაბეიშვილის ერთ-ერთი არგუმენტი ხმამაღლა თითქოს არ ითქვა, მაგრამ გავრცელდა ეგ ვერსია, რომ საავადმყოფოდა რომ სააკაშვილს გამოიყვანს ამას. უარზე არ არის რომ წამოიწყოს ეს პროცესი ეს. მაგრამ აი ეს თემები თუ წამოვიდა ძალისმიერობა, მე მგონი მაინც ეცებიან დეპუტატები, ვინც დეპუტატად არიან, რომ ისინი შერჩნენ სადეპუტატო დონეს. და არა პარტიას. ხო, წესით უნდა ეცადნონ. ანუ ვეტერანი რადიკალები კვლავ რადიკალურ გზაზე წავლენ, ხოლო ისინი ვისაც უნდა რომ პარლამენტში რაღაცა იმიჯი დარჩეს, დარჩებიან ოღონდ ნაციონალურ მოძრაობაში. შეიძლება შეთანხმებული გაყოფაც მოხდეს, რომ თქვენ იქიდან, ჩვენ აქედან და ამომრჩეველი საწავა, თუნდაც ის მცირე პროცენტი, რომელიც დაფიქსირდა და შეიძლება მეტიც იყოს მიშას მხარდამჭერები, რომლებიც უბრალოდ გაემიჯნენ ამარჩენებს, იმიტომ რომ არ მოხიბლა და უშოთ არც ერთმა კანდიდატმა ეს ადამიანები. წესით უნდა ოღონდ რეგისტრაცია უნდა გაეღოთ. წესით უნდა გამიჯნოდნენ, იმიტომ რომ მიშას კონფლიქტი ჰქონდა როგორც ერთ კანდიდატთან, ისე მეორესთან. მაგრამ ამავე დროს მიშას და მე ველოდი სიმართლე გითხრათ, მიშას ჰქონდა დანარჩენ ორ კანდიდატზე გადანაცვლების შანსი. Da romeli mi intervjuuti განცხადება რომ აი რა პერსპექტივა. Მაგალითად მამულაშვილს და გიორგი მუმლაძეს გულის ხოთ, ხო? მუმლაძეს თუ მამულაშვილს ეს უკვე ეს არის. ხო, მაგრამ ნუ რაღაც მესამეს. მაგრამ ეს არ გააკეთა. აი რატო არ გააკეთა მესმეს? მე უბრალოდ მგონია რომ ამდენი გათვლების თავიც აღარ აქვს. საერთოდ დაინტერესებს თავისი პარტია, ქართული პოლიტიკა. შეიძლება მართლა უკვე აღარ აქვს სურვილი მონაწილეობა მიიღოს ამ პროცესში. ალბათ არა აქვს უნარიც რომ დაინტერესებს, იმიტომ რომ ჩართვას ხო უნდა უნარი. გოშინ ვახსენეს შემთხვევა რომ უკმაყოფილება გამოხატა იმ თავის ცნობილ ინტერვიუში რომ არ უნდა გაემჟღავნებინას კადრები, სადაც ჭკუას უსტად გამოვყავდიო. კი, დემენციაზე ლაპარაკობს მთელი მისი ახლობლობა და დემენცია ხო ჭკუას უსტობაა. რა დროს კადრების გამჟღავნებაა, მაშინ უნდა საყვედურობდეს თავისიანებსაც. ანუ არა კაფიოთ გამოკვეთილი რა უნდა და რა არ უნდა. ანუ საერთოდ ითქვა რომ არ არის საზღვარგარეთ გადაყვანა მთავარი მოთხოვნა და ოღონდ საშველი შეუსუბუქეთან მოუხარ. ხო, არა კომენტარიც ნახე რა. ვეღარ ალაგებენ. გასაგებია სააკაშვილი ვეღარ ალაგებს, მაგრამ ხვალინდელი დღე გამოაჩენს, ანუ ვინ აიღებს რეალურად ხელში ძალაუფლებას პარტიაში, ხო? ამას ვამბობთ.
Ხო, ალბათ გამოაჩენს. რატომ შეიძლება და მეორე ტური? ხო, ხო, ალბათ, თუმცა მაგ აქციების გამო ვთქვი, იმიტომ რომ ორივე შეურიგებელი მებრძოლები არიან და ნახოთ ვინ დაიწყებს პირველ პროტესტს საკუთარ პარტიაში. საინტერესო ამბები ნამდვილად ველოდება. სხვა მხრივ არის კიდე უფრო საინტერესო. ცოტა დრო მაქვს. მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკური ბრძოლა, რა თქმა უნდა, რაღაც რაოდენობა ადამიანებს გულისხმობს. ჩვენ გამოვიდა, რომ არ ყავს ალტერნატიული პარტიების პროდუქტიული შემადგენლობა. ახლა მე ალტერნატივად არასოდეს არ გამიხილავდი ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ პარტია, რომელსაც არ შეუძლია გაიაზროს რა უნდა მისგან ამორჩეულს, არ შეუძლია დაგეგმოს რა არის კარგი და ცუდი. აი ესეთი წამგებიანი სულების მქონე პარტიები ყავს ძალიან ბევრი. მომგებიანი სულების მქონე პარტიები. Ну, ერთი. Мадлоба. Каргит, мадлоба სხვა ეთერში გავაგრძელოთ. Дро აღარ ყოფნის, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. Рамсапорელი იყო ჩვენი სტუმარი.